Ობით გახდით მოწმენი გუშინ ამერიკის სამხედრო ხომალდზე საქართველოს უმაღლეს თანამდებობის პირთა შორის გადაძახილისა. სამწუხაროდ ეს პოლიტიკური კინკლაობა გარეგნულად უკვე ამაზენ ფორმებს თებულობს, სადაც საიდანაც მარტივი გამოსავალია. თუ პრეზიდენტს მიაჩნია, რომ პრემიერი საეჭვოა საქართველოსთან, საქართველოს ერთგულებასთან მიმართებაში და ეჭვებს, აღძრავს მისი ქმედებები, მაშინ მას აქვს კონსტიტუციური უფლება, რომ გაანთავისუფლოს თანამდებობიდან, ხოლო პრემიერს აქვს ყველანაირი მექანიზმი, პოლიტიკური მექანიზმი და სამართლებრივი მექანიზმი, საზოგადოების მხარდაჭერა იმისათვის, რომ თუ მიაჩნია, რომ პრეზიდენტი ქვეყანას ანგრევს და პრეზიდენტი არის დამნაშავე, განახორციელოს ისეთი პოლიტიკური ქმედებები, რომელიც აიძულებს ამ უკანასკნელს თანამდებობის სასწრაფოდ დატოვებას. მაგრამ აი ამ სიტყვიერი კინკლაობების მით უმეტეს სამწუხარო ის არის, რომ ეს ხდება ამერიკულ გემზე, ხდება ჩვენი პარტნიორების და საერთაშორისო მხარდამჭერების თვალწინ, კიდევ აკნინებს ქართულ, კიდევ ერთხელ აკნინებს ქართულ სახელმწიფოს, არაპროგნოზირებას ხდის მას საერთაშორისო თანამეგობრობის თვალში, კიდევ უფრო მეტად უკარგავს მათ იმედს, რომ საქართველო სერიოზული პარტნიორია და რომ საქართველო საჭიროებს დახმარებას მათი მხრიდან. ეს მასში, როდესაც შიდა პოლიტიკურ ცხოვრებაში ყველაფერი არის საპირისპიროდ და აი ამის ნათელი მაგალითია ის თემა, რომელზედაც დღეს მინდა თქვენი ყურადღება მივაპრო, საღტრისის ოქროს საბადოს თემა. აქამდე მიჩნეული იყო, რომ ეს არის მეოთხე-მესამე ათასწლეულის ისტორიული ძეგლი, რომლითაც მტკიცდება, რომ მრავალი ათასი წლის წინ ქართველ ერს შექმნილი ჰქონდა მაღალწარმოებადი კულტურა, რომ ის იყო მწარმოებელი ერი, რომ მას ჰქონდა შესაძლებლობა სამთო წესით მოეპოვებინა ძვირფასი ლითონები, რაც იმის მანიშნებელია, რომ მაშინდელი საქართველო, როგორც ეკონომიურად, ასე ტექნოლოგიების თვალსაზრისით საკმაოდ მაღალ დონეზე იყო. ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ ერთი თუნდაც მსოფლიო დონის ობიექტი, ეს არის ქართველი ხალხის, საქართველოს მაღალი, როგორც წარმოებლური კულტურის, ასევე როგორც მაღალი სახელმწიფოებრიობის კულტურის მქონე ქვეყნის კიდევ ერთი გამოხატულება. მაგრამ სამწუხაროდ ბოლო პერიოდში საფრთხის თვეშ დადგა ეს უნიკალური ძეგლი და რაოდენ პარადოქსალურიც არ უნდა იყოს, მას დღესდღეობით მხოლოდ გერმანული მხარე იცავს, რომელმაც თავის დროზე დააფინანსა კვლევა ამ ძეგლის, რომელმაც ათეულობით მილიონი დოლარი დახარჯა იმისათვის, რომ ეს ძეგლი მთელი მსოფლიოსთვის წარედგინა და წარმოაჩინა, როგორც არამარტო ქართველი ხალხის, არამედ მსოფლიო კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი. მაგრამ სამწუხაროდ დღევანდელი კოაბიტური ხელისუფლების ინტერესებს ეწირება ეს ძეგლი და ჩართული არის ყველა მხარე. ჩართული არის ერთის მხრივ ისტორია გვეუბნება ამას, ამ მოვლენების ისტორია, ერთის მხრივ საწარმო, რომელიც დაინტერესებულია რუსული წარმომავლობის საწარმო, ამ შემთხვევაში დაინტერესებულია იმაში, რომ შეიძლება მეტი მოგება მიიღოს ქართული მიწიდან. მეორეს მხრივ კულტურის სამინისტრო, რომელსაც იმის მაგივრად, რომ დაიცვა საქართველოს კულტურული მემკვიდრეობა, რომელსაც ევალება დაიცვა კულტურული მემკვიდრეობა პირიქით მის გასანადგურებლად გამოდის. პრეზიდენტი, რომელიც ამ კოაბიტურ რეჟიმში მზად არის გადახედოს თავის ძველ განკარგულებას და საერთო ჯამში ყველა ეს ადამიანები პრაქტიკულად ერთად არიან საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის განადგურების საქმეში. თქვენ მოგეხსენებათ, რომ თავის დროზე პრემიერის წერილის საფუძველზე კულტურის მინისტრმა შექმნა კომისია, რომელიც შეისწავლიდა ამ ძეგლის სტატუსს,
ამ კომისიამ მოუხსნა ისტორიულ-კულტურული ძეგლის სტატუსი, უძრავი ძეგლის სტატუსი და ძალიან საინტერესოა, რომ ეს გააკეთა მან მის მიერვე შექმნილი კომისიის დასკვნის საფუძველზე ძველი დასკვნის იგნორირებით. საინტერესოა ამ კომისიის შემადგენლობაც, სადაც ჩვენ ვხედავთ ხელისუფლებასთან დაახლოებულ ადამიანებს. Უნდა აღნიშნოს ის, რომ თვით კულტურის მინისტრის განცხადებაში ღიად არის მითითებული, თუ რა დასკვნის დაწერა სთხოვს ის კომისიას. პირდაპირ არის მითითებული, რომ კომისიამ უნდა შეისწავლოს ერთის მხრივ ძეგლი და მეორეს მხრივ წარმოადგინოს რეკომენდაციები ამ ძეგლის გადატანასთან დაკავშირებით. უკვე თავისთავად ის ფაქტი, რომ კომისიის მიზნებში, შექმნის მიზნაში წერია, რომ კომისიამ უნდა ასე ვთქვათ გადატანის ღონისძიებებთან რეკომენდაციები უნდა გასცეს, უკვე გასაგებად არის, თუ რა უნდა კულტურის მინისტრს. Რომ პრაქტიკულად თავიდანვე კომისია შეიქმნა იმიტომ, რომ ამ კომისიის, ვითომ ნეიტრალური კომისიის დასკვნის საფუძველზე მომხდარიყო კულტურის მინისტრის ბრძანებულებგანკარგულების გამოცემა. კულტურის ამ კომისიაში შედის, მე მინდა ხაზე გაუსვა იმ გარემოებას, ხელისუფლებასთან დაახლოებული პირები, მათი ოჯახის წევრები და აქ იკვეთება კიდევ ერთი ჯგუფი, როგორც ხელისუფლების წრეებიდან ჩვენთვის გახდა ცნობილი, ამ კომისიის შემადგენლობაში ყოფია გარკვეული ადამიანებს აქვს პრეტენზია იმასთან დაკავშირებით, რომ და საკმაოდ აქტიურად ლობირებენ ენერგეტიკის მარეგულირებულ კომისიაში თავიანთ წარმომადგენლობას. Ჩვენ მიგვაჩნი და კი დავამატებ ერთ მომენტს, რომ 5 ივლისს გამოცემულ კულტურის მინისტრის განკარგულებას 10 ივლისს მაშინვე დაეთანხმა პრეზიდენტი და ძეგლს შეუცვალეს სტატუსი. ჩვენი მოთხოვნა გახლავთ, რომ პირველი შეჩერდეს დაუყოვნებლივ სამუშაოები, რომელიც საფრთხეს უქადის ძეგლს. მეორე, მოხდეს ამ ძეგლის არქეოლოგიური ექსპედიციის, შემსწავლელი ექსპედიციის სამუშაოების გაგრძელება და მესამე, დადგეს კულტურის მინისტრის ოდიშარიას პასუხისგებლობის საკითხი, რომელმაც იმის მაგივრად, რომ დაეცვა, ისაც არის მოწოდებული კონსტიტუციურად, დაეცვა საქართველოს კულტურული მემკვიდრეობა, პირიქით გარკვეული კლანური ინტერესების და ამ კოაბიტაციური ხელისუფლების ინტერესების სადარაჯოზე დადგა და ერთი ხელის მოსმით გასწირა საქართველოსთვის ეს უნიკალური ძეგლი. Სწორედ ამიტომ ჩვენ 13 აგვისტოს დღის პირველ საათზე მოუწოდებთ ქართულ საზოგადოებას, შევიკრიბოთ კულტურის სამინისტროსთან, გამოხატოთ ეს ამ ფაქტთან დაკავშირებით პროტესტი და მოვითხოვოთ, რომ ხელისუფლება დადგეს ქართველი ხალხის მხარეზე, კულტურის სამინისტრომ შეასრულოს თავისი ფუნქცია და თუ ეს მას არ შეუძლია, მაშინ დაუყოვნებლივ გადადგეს კულტურის მინისტრი, რომელიც ვერ ასრულებს თავისთავზე დაკისრებულ მოვალეობას. ამიტომ მოუწოდებთ ქართულ საზოგადოებას 13 აგვისტოს დღის პირველ საათზე შევიკრიბოთ კულტურის სამინისტროსთან. დიდი მადლობა.